მოგესალმები ჩვენ დღე მშვიდობისა, ძველი ფასო ტელემაყურებლებო, მშვიდობა ცოტა ისეთი ნათქვამია ჩვენთან ნამდვილად არ იყო მშვიდობა ეს ბოლო თითქმის ერთი კვირაა, ჩვენ ალბათ ვერასოდეს ვერ წარმოვიდგენით, ახლა ზუსტად მე და მარიკეთერს გარუც საუბრობდით, რომ წინა კვირაში სამშაბათს როდესაც ძალიან ხალისიანად მხიარულად სამივე დავემშვიდობთ ტელემაყურებელს, რომ იმ საღამოს, იმ ღამეს, უფრო სწორედ, რაღაცა ავბედით ღამეს გავიგებდით ასეთ საშინელ ამბავს, რომელმაც მე დარწმუნებული ვარ, რომ არა მარტო თითოეული ადამიანი, ვინც ახლა აი ამ სტუდიაში მუშაობს ჩვენთან ერთად, ამ სტუდიის გარეთ მთელი ჩვენი ტელევიზია და საერთოდ მთელი საქართველო შეძრა. შეიძლება ახლა გარედან ჩანდეს ისე, რომ ყველაფერი ისე გაგრძელდა, იძულებით ასე ისე, მაგრამ არაფერი ასე არ გაგრძელდა ისე, როგორც იყო. იმიტომ რომ ეს ამბავი აქ არის, არ ამოდის თავიდან და არ ვიცი ამ ხნის განმავლობაში ძალიან ბევრი რამ ითქვა და იწერა, მაგრამ ყველა სიტყვა ისეთი უსუსურია, ისე უხერხულად ჟღერს ყველაფერი, რომ არ ვიცი უბრალოდ რა შემიძლია მე დავამატო გარდა იმ ყველაფერს, რაც უკვე ითქვა. ერთადერთი რაც მინდა აქედან უთხრა ნიკოლოს, თუ კი არ ვიცი გუყურებს თუ არა, მაგრამ ერთადერთი რაც შემიძლია უთხრა არის ის, რომ ისე როგორც არასდროს ჩვენ ველოდებით აქ, იმიტომ რომ გონია რომ ამ ტკივილისგან, ამ წარმოუდგენელი ტკივილისგან სხვა გასაქცევი უბრალოდ არ არსებობს, ვიდრე ისე ის, რომ რაღაცაში გადაიტანო ყურადღება და ისევ შენი საყვარელი საქმე ისევ აი ესეთმა ანთებულმა აკეთო, როგორც შენ ეს იცი და ხო, ჩვენ ყველა მართ საშილად დამძიმებულები და მართლა მგონია, რომ ჩვენი გუნდი რაღაცნაირად რამდენიმე წლით თითქოს დაბერდა აი ამ დარდით, იმიტომ რომ არავინ, არც ჟურნალისტი, არც წამყვანი, არც ოპერატორი არ არის ისეთი ეს დღეები, როგორც ჩვენ ვიცით, როგორც ჩვენ ვიცნობთ და როგორც ჩვენ გვინდა, რომ ვიყოთ ერთად, მაგრამ არ გვაძლევს ეს მოცემულობა ამის საშუალებას. აი მართლა სანამ დავიწყებდით გადაცემას, ხელი მიმქონდა ტელეფონისკენ და რაღაცნაირად მინდოდა ნიკოლოზისთვის მიმეწერა და მეთქვა რომ საშილად ცარიელია სტუდია მის გარეშე, წარმოუდგენელია ჩვენი სამეულის გარეშე მართლაც ყოველი დღე და მე არ ვიცი უბრალოდ როგორ შეიძლება ადამიანმა საკუთარ თავში იპოვოს ძალა იმისთვის რომ შეეგუოს, თუ გადალახოს, ალბათ ვერასდროს ადამიანებს ვერ შეეგუება, მაგრამ რაღაცაა თავის თავში აღმოაჩინოს იმის უნარი, რომ დაბრუნდეს აქ მაყურებელთან და ჩვენთან, რომლებიც მას ველოდებით ყოველწუთიერად და ყოველ 12 საათზე და 30 საათზე მაყურებელი ელოდება მისი ხმის გაგონებას, რომ მოგესალმებით, ჩვენ ვიწყებთ იმედის დღეს. და თუ მართლაც არ ვიცით ჩვენ გვეყურებს თუ არა, თუმცა ჩვენ მოვახერხებთ, რომ კიდევ ერთხელ შევეხმიანოთ მას და ვუთხრათ, რომ ჩვენ ყველა ველოდებით ისევ ისეთი ანთებული თვალებით მაყურებელთან ერთად, როგორც ეს იყო იმ სამშაბათს, როდესაც ღამით ჩვენს ირგვლივ დატრიალდა ასეთი საშინელი ტრაგედია. ძალიან რთულია ჩვენთვის მართლაც ყოველდღიურ რეჟიმში ისევ ჩაჯდომა, ისევ ჩვეულებრივი თემების გაგრძელება, თუმცა ეს არის ვალდებულება და ეს არის სამსახურებრივი რეჟიმი. ხო, იმედია რომ ისევ თვითონ მოახერხებს, რომ დაგვეხმაროს და რაღაცნაირად ჩვენი სამეული აღადგინოს და ისევ ყოველდღიურ რეჟიმში ჩაგვაჯინოს. რა თქმა უნდა, მთელი საქართველოს სახელით, გადაცემის გუნდის ყველა სახელით, ოჯახების სახელით, ყველა სახელით კიდევ ერთხელ ვიზიარებთ იმ საშინელ ენით აუწერელ ტრაგედიას, რომელიც ნიკოლოზ სტულკიძის ოჯახში დატრიალდა.